უსამართლობა დასაჯოს სპეცნაზელი იმის გამო, რომ რაღაც ღონიძება შეასრულა. ეს განცხადება ირაკლი ღარიბაშვილმა 17 მარტს შინაგან საქმეთა სამინისტროს განსაკუთრებულ დავალებათა სამხარეო სამართველოს გახსნაზე გააკეთა. პრემიერმა გუშინ პოლიციელებსაც მოუწოდა იყვნენ კრიმინალზე რამდენიმე ნაბიჯი წინ და დამნაშავეს სროლა დაასწრონ. ჩვენ ყოველთვის წინ უნდა უსწრებდეთ კრიმინალს. 2-3 ნაბიჯი წინ. და ჩვენ უნდა ვერ უნდა დაგვასროს ვერცეთა კრიმინალმა. ვერც გასროლ და ვერც ვერაფერი. ეს მას შემდეგ მოხდა, რაც გამოძიების ვერსიით ზებრილმა შალვა აბულაძემ კიდევ ორი პოლიციელი დაჭრა, ერთ-ერთი სასიკვდილოდ. თუმცა მანამდე პრემიერს განსხვავებული შინაარსის განცხადებებიც გაუკეთებია. მაგალითად, მაშინ, როდესაც რამდენიმე თვის წინ ქუთაისში პოლიციელი განზრახ მკვლელობის ბრალდებით დააკავეს. ლაშა ჯიხვაშვილმა თავდამსხმელის მანქანას ესროლა, რის შედეგადაც ის გარდაიცვალა. მიმდინარე წლის თებერვალში კი ეგრეთ წოდებული კორტების სპეცოპერაციის საქმეში პროკურატურამ 6 სპეცრაზმელს ბრალად განზრახ მკვლელობა წარუდგინა. მათ აღკვეთის ღონისძიების სახით პატიმრობა აქვთ შეფარდებული და დანაშაულის დამტკიცების შემთხვევაში 16-დან 20 წლამდე ან უვადო პატიმრობა ემუქრებათ. დაკავებული სპეცრაზმელების გათავისუფლების მოწოდებით დღეს ნაციონალური მოძრაობა გამოვიდა. პავლე კუბლაშვილმა აღნიშნა, რომ დაკავებულები, ისევე როგორც დაღუპული პოლიციელი ბექა მარგიშვილი, სამსახურეობრივ მოვალეობას ასრულებდნენ. სამართლებრივი დევნა სპეცნაზელების წინააღმდეგ, იმიტომ რომ ეს ადამიანები ასრულებდნენ თავიანთ მოვალეობას. ისინი ებრძოდნენ კრიმინალს, ისევე როგორც ებრძოდა ბექა მარგიშვილი. და სწორედ ამიტომ ამ ადამიანების სპეცნაზელების მიმართ სამართლებრივი დევნა არის ის, რაც ყველაზე მეტად აზიანებს დღეს პოლიციას. საპარლამენტო უმრავლესობის წევრის თამარ კორძაიას თქმით, პრემიერის გუშინდელი განცხადება არ ნიშნავს, რომ პოლიციელებმა უფლებამოსილებას უნდა გადააჭარბონ. მისი კოლეგა ანი მიროტაძე კითხულის, რომ თუ სპეცრაზმელმა იცის, რომ ბრძანება უკანონოა, ის არ უნდა შეასრულოს. მისივე თქმით, პოლიციელი არა რომელიმე თანამდებობის პირს, არამედ კანონს უნდა დაემორჩილოს. არავითარ შემთხვევაში პრემიერ-მინისტრის ეს განცხადება არ გულისხმობს მწვანე შუქს იმისათვის, რომ ახლა პოლიციელებმა თვითნებობით და ესე იგი უფლებამოსილებას გადააჭარბონ. ეს გულისხმობს სწორედ იმას, რომ პოლიციელი ივარაუდება, რომ დამნაშავეზე უკეთესად მომზადებული უნდა იყოს ფიზიკურად და უნდა შეძლოს საკუთარი თავის და სხვა მოქალაქეების დაცვას. თუ სპეცრაზმელმა იცის, რომ ის ბრძანება, რომელსაც მას, რომელსაც ის მიიღებს მისი ხელმძღვანელობისგან და ზუსტად იცის, რომ ის კანონზე წინააღმდეგება, ის არ უნდა იყოს შესრულებული, თუნდაც ის გაათავისუფლონ ამის გამო სამსახურიდან, იმიტომ რომ ბევრად უფრო დიდი და მძიმე დანაშაული შეიძლება ჩაიდინოს, რაც გვაქვს სახელს. არც მე არ უნდა დამიჯეროს, არც ირაკლი ღარიბაშვილს, არც გიორგი მარგველაშვილს, არც არავის. იმიტომ რომ ყველაზე მაღალი ლეგიტიმაცია ამოყანაში აქვს კანონმდებლობას. სამართალდამცველთა ლიგის წევრის აზაჭაია ყურადღება შინაგან საქმეთა სამინისტროს ხელმძღვანელობის არაკომპეტენტურობაზე ამახვილებს. მისი თქმით, უწყება პოლიციელის კანონიერ უფლებებს არ იცავს. ის ლაშა ჯიხვაშვილის შემთხვევასაც იხსენებს და ამბობს, რომ მისი დაკავება სხვა პოლიციელების მოტივაციაზე დამღუპველად მოქმედებს. როდესაც პოლიტიკური მოტივაციიდან, ზუსტად პოლიტიკური მოტივაციიდან გამომდინარე პოლიციელს უყენებ განზრახველობას, როდესაც პირის განზრახველობა აზრადაც არ მოსულია და ეს გარემოების გათვალისწინებითაც ხდება, ხო? ტყვიის ტრაექტორიით, დევნის გარემოებიდან გამომდინარე და ასე შემდეგ. ეს ბუნებრივია პოლიციელებზე არა მარტო დამღუპველად, დამთრგუნველად მოქმედებს. ნაციონალურმა მოძრაობამ გასულ თვეებში რამდენიმე ვიდეო მასალა გაავრცელა, რომელზეც პატრულის თანამშრომლების მოქალაქეების მიერ შეურაცხყოფაა ასახული. პარტიის ინფორმაციით, ყველა შემთხვევაში მოქალაქეები შინაგან საქმეთა სამინისტროს მოქმედ მაღალჩინოსნებთან დაახლოებული პირები აღმოჩნდნენ. ამიტომ პოლიციელები უწყებიდან გაათავისუფლეს. შინაგან საქმეთა სამინისტროდან გაათავისუფლეს რუსლან ბაზიაშვილიც, რომელმაც გივი თარგამაძეს ეგრეთ წოდებული კანონიერი ქურდის მიერ საქართველოს საზღვრის კვეთის შესახებ ინფორმაცია მიაწოდა. რამაც დევა რომელიც გივი თარგამაძის თქმით, სარფში ნეიტრალურ ზონაში დააკავეს. 22 წლის პოლიციელის თარას მუკბანიანის მკვლელობაში არის ბრალდებული.